დაბალი ფასი ქონდა სტანდარტ საქართველოს, სტანდარტად. კი, ბატონო. სადაზღვო პაკეტის უკვე სარგებლობს ჩვენი თანამშრომლები უკვე რამოდენიმე წელია, მაგრამ აღნიშნული მომსახურების შესყიდვა მოიცავს განსაკუთრებულ სადაზღვო მომსახურებას, რომლის მიხედვითაც ჩვენი თანამშრომლები და ასევე მათი ოჯახის წევრები ისარგებლებენ როგორც უფასო მშობიარობით, ასევე 6000 ლარის ოდენობით ჰოსპიტალური მომსახურებით. ეს არის ესე თქვა ახალი პაკეტი, იმიტომ რომ მასში არის როგორც რკინიგზელი 15000 დაზღვეული, ისე მათი ოჯახის წევრები. შვილების დაზღვევას რაც შეეხება, ასა კი არ არის განსაზღვრული. მოსაწონია პოლიციო, რომ შესაძაც აქვს ოჯახს და მთლიანი ჩემი ოჯახი დაზღვეულია ყველანი.